იუსტიციის მინისტრმა რელიგიური და ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებს ანტიდისკრიმინაციული კანონი გააცნო. კანონი სხვადასხვა უმცირესობების უფლებების და უფლებებს დაიცავს შრომით ურთიერთობებში, ჯანდაცვისა და განათლების კუთხით. კანონი ჩემოდის თანასწორობის ინსპექტორის მცნება, რომლის ფუნქციაც კონკრეტული განცხადებების შესწავლა და დისკრიმინაციის კუთხით არსებული ვითარების მონიტორინგი იქნება. თანასწორობის ინსპექტორს პარლამენტი აირჩევს და კანონი საკანონმდებლო ორგანოში თვის ბოლოს შევა. ნებისმიერი ნიშნით, ნებისმიერი ფორმის დისკრიმინაციის აღმოფხვრას უნდა მივახციოთ ჩვენს ქვეყანაში, რომ ჩამოვყალიბდეთ დემოკრატიულ საზოგადოებად. ეს არის მიზანი ამ კანონის. ეს კანონი არ ქმნის ახალ უფლებებს, უბრალოდ ეს კანონი უზრუნველყოფს პირველ რიგში იმას, რომ რა უფლებებიც გვაქვს, ამ უფლებებით მიყოთ თანასწორი ყველა კანონის წინაშე. ძალიან მნიშვნელოვანია, იმდენად მნიშვნელოვანია, როდესაც სახელმწიფო ასეთი მართლა ვიტყოდი, ძალიან კარგი ტემპებით ზრუნავს თავის მოქალაქეებზე, თავის ქვეყანაში მცხოვრებ ეთნიკურ და რელიგიური უმცირესობების პრობლემებზე.